microfon chat. Gabuniastan kondash molaparakeba. Akamde, radu ar gaaketa is nabijebi, rats ekha dushin gaaketa. Ro dausves shekitva bavshebs, zalyan tsotkomareobashi arian da zalyan mzimedarian, rato pasukhi ar dasda. Ra pasukhs gatsems chems shvilebs. Chven shvils, chems zakot, chems ioane. Kabaton gabunias tkveni televizit, imedis televizit. Movides da aiak qvelastan gastrebit is chven momagdavi adamianebi var da sheuzlia kalbaton gabulias gamovides kabinetidan da soblebs shekhudes konkretulat ro ვითხოვთ რა თქმა უნდა, აღონდ ეს შეხვედრები არ უნდა იყოს შეხვედრა შეხვედრისთვის. ვითხოვთ ერთადერთს, ისევ განმეორდეთ. განკარგულების აქვს, ძალიან გონიურულად გვაქვს თითოეულ დედას გააზრებული, რას ვითხოვთ და როგორ ვითხოვთ. ამიტომ ისიც ვიცით, რომ რა თქმა უნდა დრო ჭირდება, ერთი და იგივეს ვიმეორებ. კიდევ მინდა იცოდეს ტელევიზიონ, კიდევ მოგვატყუდეს, როდესაც იყოს შეხვედრა, ჯანდაცვის მინისტრთან. Mis moadgilesan da ramodenime mshobelkha. Chven gvitkhres rom itserebode chveni chanatseri saubris da autsirebat maksimum 3 saatshi gadmoktsnet. Me movitkho, rato momatques, isev ar gadmomtsets. Ik chanatsers rom mousminot khvela kargat mkhvet, ik aris vachroba bazra, bazarshi ro vachrob da qidulot produkt. Isev vachrobet chveni shvilebis janmrtelobis. Me minda telma sakartvelo mousminos ai am თითოეულ საუბარს რაც ჩვენ ვისაუბრეთ ჯანდაცვის მინისტრთან. იქ არ იყოს მედიკამენტის ეფექტურობაზე ან ეგვერდით ეფექტურობაზე. კიდევ მთავარი, გუშინ როდესაც ამარ გაბუნია გამოვიდა ეთერში თითქოს და ჩვენ სასიკეთოდ საუბრობდა, მაგრამ გამოყავთ ისევ ის ექიმები, ექსპერტები და ისევ საწინააღმდეგო საუბრობენ. გამაგებინეთ, რატომ არ უსმენენ ბავშვებს თუ პიკრობენ, არ პიკრობენ ჩვენ შვილებს? მას წაკითხული აქვს თითოეული ჩვენი შვილის ემოცია, რომლებმაც დედემაც გადავაბიჯე თავმოყარება დას. საერთოდ რაზე პიკრობს? რატომ აურია ყველაფერი? რატომ გაგვაქცია ჩვენ მტრად ვითომ და ჩვენ გმატყურად რატომ გამოგვიყვანა ჩვენი პრემიერმა? რატომ გვაკადრა ეგ სიტყვა, რომ ჩვენ მართულები ვართ? ჩვენ არ ვართ მართულები, ჩვენ ჩვენი შვილები გმართავენ. პრემიერო, კიდევ გეხვეწებით. გეხვეწებით როგორც მშობელს, როგორც ჩვენი ქვეყნის პირველ პირს, რომელსაც გადაწყვეტილების მიღება შეგიძლია. ჩვენ ნუ გვაქცევთ ასეთ მდგომარეობაში, ჩვენ უნდა ვიცხოვროთ, ჩვენ უნდა გავზარდოთ შვილები. აღარ ვიცით რომელი დღეა, რომელი რიცხვია, საერთოდ ბურუში ვცხოვრობ და არ ვიფიქრო რომ გამტეხ, 13 წელი ვერ გამტეხეს ექიმებმა რომ მეუბნეოდნენ რომ არ არსებობს გზაო და ვერ გამტეხ. ერთადერთი შეიძლება ჯანმრთელობა მიღალატოს და თქვენი ქები პასუხისგებელი ჩემი ასაკიანი მშობლების წინაშე, რომლებსაც ერთადერთი შვილი ვარ, ჩემი სამი შვილის წინაშე, ჩემი მეუღლის წინაშე, ჩემი დედამთილის და ყველა იმ ახლობლის წინაშე, რასაც თქვენ აკეთებთ, როგორც თქვენ დაგვცინით, მაგრამ ყველა მაპატიოს ჩემმა შვილებმა, ჩემმა მშობლებმა. არ არსებობს, არ წავალ სახლში, სანამ მედიკამენტს არ წავიღებ, უნდა დაგიმტკიცო რომ არ ვარ მათხუარა. არა, იმ მედიკამენტს ვითხოვ, რომელიც სოფლიო მაღიერა და რომელსაც 10 წელი ველოდი. ამელაპარაკე დორემ, არ არსებობს, ეს ესე არ დამთავრდება. არ მოვტყდები, დღეს წვიმაში ვარ, არაფერი არ მომია, ახვალ მაინც მანდვიჯდები და სადამდე? თქვენ ხომ დაიღლებით, არ დაიღლებით, არც მე არ დავიღლებით. მოდი მაშინ და ვიბრძოლოთ. აგერ ჟურნალისტები ხართ, მე უბრალო ერთი დედა და ბატონი პრემიერი მაღალჩინოსანი, რომელსაც გადაწყვეტილების უფლება აქვს. მე ღმერთი მიცავს, მას თავისი იარელქი აუსვას. ვიბრძოლოთ, მე უცხადებ ბრძოლას, მე არსად არ წავალ. აგერ მედის ტელევიზია ძალიან აქთხოს, რაც იყო მშობლები. სრულიად აი არ გადაჭრათ. აი ეს საზოგადოებას და მთავრობას ძალიან გთხოვთ, იმედის ტელევიზია, პირველი ტელევიზია, სრული სიმართლე, რაც აქ ლაპარაკი იყო, მიაწოდეთ. სრულ ინფორმაციას მოაწოდეთ. გთხოვთ. ისინი არ აძლევენ რაიმე.